რატომ არის მასწავლებლის პროფესია მნიშვნელოვანი? მასწავლებლის პროფესია არა უბრალოდ მნიშვნელოვანი არის, მასწავლებლის პროფესია არის საზოგადოების განვითარებისთვის უმთავრესი პროფესია. მასწავლებლის პროფესია ეს არის ჯანსაღი საზოგადოება, განვითარებული ქვეყანა და მშვიდობიანი თავისუფალი მსოფლიო. რამდენად მნიშვნელოვან როლს ასრულებს მასწავლებლის ეროვნული ჯილდო პროფესიის პოპულარიზაციის საქმეში? ყველა განვითარებული ქვეყანა, აი რომელსაც ბედნიერების ინდექსია ყველაზე მაღალი, ისინი მივიდნენ იმ დონემზე, რომ მათ ნომერ პირველ პროფესიად დააყენეს მასწავლებლის პროფესია. მათთვის ეს უბრალოდ არა პრესტიჟია, არამედ ქვეყნის წარმატების ყველაზე მნიშვნელოვანი ფაზაა. ამიტომ ქვეყანა თუ გვინდა რომ განვითარებული იყოს, იყოს ჯანსაღი საზოგადოება და იყოს საღადმოაზროვნე თავისუფალი ადამიანები, ამისათვის მასწავლებლის პროფესიას უნდა მივცეთ უმნიშვნელოვანესი როლი საზოგადოების განვითარებაში და აუცილებელია რომ მასწავლებელმა თავი იგრძნოს ქვეყნის ნომერ პირველ ადამიანად. შესაბამისად, მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს კონკურსი არის უმნიშვნელოვანესი. იმიტომ რომ მასწავლებელმა უნდა იგრძნოს თავი, რომ მთელი საზოგადოება ზრუნავს მის წამოსაჩენად. იმიტომ რომ მასწავლებელზე დამოკიდებული არის ჩვენი შვილების ჯანსაღი მომავალი. რას ეტყოდით მასწავლებლებს? რატომ უნდა ჩაერთონ კონკურსში და შეავსონ განაცხადი? თუ მასწავლებელი მონდომებულია, რომ საზოგადოებას აჩვენოს, რომ მისი პროფესია არის უმნიშვნელოვანესი, ესე იგი ის თვითონაც ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანია საზოგადოებისთვის და ის აუცილებლად უნდა ჩაერთოს ამ კონკურსში, ვინაიდან და რადგანაც დანარჩენი საზოგადოებისთვის კიდევ უფრო ღირებული გახდეს ის ადამიანი, ვისაც თავის შვილებს ანდობს.